ხელისუფლება ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევის წესსვლის ამ შესახებ ინფორმაციას ცესკოს თავმჯდომარის ოპოზიციონერი მოადგილე ავრცელებს. ლელოს წარმომადგენლის გიორგი სიორიძის განცხადებით, მართველი გუნდი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ერთპარტიულ ოკუპაციას უკეთებს. როგორც იგი ამბობს, ცვლილებათა პაკეტი პარლამენტის ბიუროს სავარაუდოდ დღეს წარედგინება. სიორიძის ინფორმაციით, დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევა უბრალო უმრავლესობით 5 წლის ვადით იქნება შესაძლებელი, რითაც უგულებელ ყოფილია ვენეციის კომისიისა და ეუთო ოდირის დასკვნები. ხელისუფლება ზადებას იწყებს არჩევნებისთვის და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ფაქტობრივად ერთპარტიულ ოკუპაციას უკეთებს. მე ახლა ხელთ მიყრია ცვლილებათა პაკეტი, რომელიც დააინიცირეს მართველი პარტიის ლიდერებმა. ეს პაკეტი ცოტა ხანში გავა უკვე პარლამენტის ბიუროზე. ამ პაკეტით ხელისუფლება პროცედურებს ირგებს თავის თავზე. მას უკვე შეეძლება, რომ ცესკოს თავმჯდომარე მარტო ყველასთან შეუთანხმებლად აირჩიოს და შესაბამისად პროცესი წარმართოს ანტიდემოკრატიულად, ისე როგორც მას მოესურვება.